ეს არის დღის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენი საუბრის მთავარი თემა იქნება 26 მაისს დაგეგმილი ღონისძიებები პირდაპირ ეთერში გვერდება თათა სვანიძე მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი და ღონისძიების ორგანიზატორი მოგესალმებით თათა და დიდი მადლობა რომ გვიერთდებით პირდაპირ ეთერში მოგესალმებით გამარჯობა მივესალმებით თქვენს მსმენელს თათა, მოდით 26 მაისის შესახებ, დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ მოუყვეთ ჩვენს მენელებსა და მაყურებლებს. ძალიან მრავალფეროვანი იქნება ეს ღონისძიებები. ამ მთავარი თემა საერთო ქუდი არის ის, რომ სახელწოდება ევროპისაკენ, ხო, ასე არის. დიახ, და როდიდან დაიწყება ეს ღონისძიებები, რამდენ ქალაქში ჩატარდება, რომ გითხრათ. ოდექსი მაისი ყოველწლიურად სხვადასხვა თემის მატარებელი გახლავთ და წელს ეს თემა იქნება ევროპისკენ, რადგან ჩვენ ყოველნი თანხმდებით, რომ ჩვენ გვსურს იმ ევროპულ ოჯახში დაბრუნება, ჩვენი ღირებულებებით, ფასეულობებით, ჩვენი დამოუკიდებლობით. შესაბამისად ამ თემის გარშემო იტრიალებს ყველა ღონისძიება, რომელიც დაგეგმილია თბილისსა და 15 მუნიციპალიტეტში. თფიცის დადების ცერემონია გაიმართება თავისუფლების მოედანზე 12 საათზე, რომელიც პირდაპირ ეთერით გადაიცემა და თბილისის გარდა 5 სხვადასხვა რეგიონიდან იქნება ჩართვები. ხოლო რაც შეეხება გალა კონცერტს, საღამოს 9:30-ზე დაიწყება, გამართება პირველი რესპუბლიკის მოედანზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დღისთვის კონცეფციის შესაბამისად ევროკავშირის წევრი ელჩებისგან გვექნება ძალიან სასიამოვნო მილოცვები. თათა, მთელი დღის განმავლობაში 11 საათიდან, ხო, რუსთაველის გამზირზე იქნება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, სხვადასხვა აქტივობა, როგორც შემეცნებითი, ისტორიული, საგამოფენო სტენდები. აი, რა შეგვიძლია უთხრათ კიდევ, ვთქვათ, მსურველებს, ვისაც აქვთ სურვილი, რომ 26 მაისს შეუერთდნენ რუსთაველის გამზირზე ამ მნიშვნელოვანი დღის აღნიშვნას. 11 საათიდან, როგორც რუსთაველზე, თბილისში, ასევე რეგიონებში, ცენტრალურ მოედანზე ველოდებით მოქალაქეებს, რომ გვესტუმრონ და ერთად აღნიშნოთ ეს დღე. იდენტურია ღონისძიებები, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. თბილისში 300-მდე მეწარმე იქნება ჩართული და სტარტაპ მარკეტი გვექნება. ხოლო რაც შეეხება გარე მუზეუმებს, ღია სივრცეებს, პავილიონებს, ფოტოგადასაღებს, სტენდებს, ასევე გვექნება აქტიურად საბავშვო თემით დატვირთული სივრცეები, სადაც ბავშვებს გარდა იმისა, რომ ვათამაშებთ და დავარქვათ, ასევე ვასწავლით და მოვუყვებით იმ ისტორიულ ბმებზე, რაც საქართველოს აკავშირებს ევროპასთან. და 17 საათსა და 10 წუთზე გაიჟღერებს საქართველოს ჰიმნი. ასე არის დაგეგმილი პროგრამის თანახმად. უკვე ტრადიციად იქცა, რაც 17 საათსა და 10 წუთზე, როდესაც ნოე ჯორდანიამ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა, მთელი საქართველოს მასშტაბით, სადაც გვაქვს შესაძლებლობა, ეს იქნება ღია სივრცეები თუ ავტობუსები, მატარებელი, მოლები და ასე შემდეგ, ყველგან გაჟღერდება საქართველოს ჰიმნი, რომელსაც მომღერებს თავისუფლებას. ძალიან განსაკუთრებულია, რომ კონცეფციის შესაბამისად ევროკავშირის ჰიმნით შესრულდება, როგორც თავისუფლების მოედანზე ფიცის დადების დროს, ასევე 17 საათსა და 10 წუთამდე. და კიდევ ერთხელ რო უთხრათ ჩვენს მენელებს, აი პროგრამის მიხედვით, ანუ 11 საათიდან მათ შეუძლიათ უკვე გამოვიდნენ რუსთაველის გამზირზე და დაესწრო მრავალფეროვან ღონისძიებებს მთელი დღის განმავლობაში. კი ბატონო, 11 საათიდან ველოდებით მოქალაქეებს, უკვე გამზადებულები ვიქნებით რუსთაველის გამზირზე და პირდაპირ ბევრ დაუვიწყარ სანახაობას. და კიდევ 5 დიდ ქალაქშიც იმართება ანალოგიური ტიპის ღონისძიებები. 15 მუნიციპალიტეტში იმართება ღონისძიებები, კი ბატონო.
ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისათვის, ასე რომ ნებისმიერი თათა ნებისმიერი ასაკის მსურველისათვის იქნება შესაბამისი ღონისძიება, ხო, როგორც პროგრამით არის გათვალისწინებული, ასევე საგანმანათლებლო, საგამოფენო სივრცეები, ანუ საკმაოდ მრავალფეროვანი არის ეს პროგრამა. მოგეხსენებათ 26 მაისის მთავარი სლოგანი ამ წლების განმავლობაში გახლავთ ეს დღე ჩვენია, რადგან ეს არის დღე, რომელსაც ვამაყობ ყველა მოქალაქეს შესაბამისად, ყველა ასაკობრივი კატეგორიისთვის, ყველა გემოვნების ადამიანისთვის, აუცილებლად გვექნება ძალიან საინტერესო ღონისძიებები დაგეგმილი. ძალიან დიდი მადლობა თათა სვანიძემ, მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ საუბრობდით 26 მაისს დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. ეს არის დღის არხი. Radio Imedi. Თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.